კიდევ ერთხელ გეკითხები, სად არის ელექსი? მე არა მაქვს. ტყუილად არ დამახოცინო ეგ ხალხი იცოდე. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. არ შეეხო. რა იყო კაცო, ხო გიყვარს ხოლმე უნდა რომ მიყვარ, მაგრამ ეხლა ვიზი. ყოველ შაბათ-კვირას. ესე კი ხმარა ჩემ ფეხებად მინდა ესე. შე შუბეძ აღარ შენ. აი, რა მიხო რა? სად მიდი დაჯექი მანქანა? ო, მოგიყვანეთ. როგორ გაყიდე შენი საკუთარი ძმაკაცები? რასო ბიჭო? ეგ რა მაგაკეთები და შეშუბეძ შენა, უნდა დააჭერინო ჩვენ თავი. მიხო და მარო. ეს არის. ეს არის. რა მნიშვნელობა აქვს? ახალგაზრდა გახდები, ჩემი მსხვერპლი თუ მოხუცი? ვის უბედავ? ვისა და შენა? ჰო და იცოდე. მეორედ არ დაგინახო აქ ჩამოსული. ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მიხო და მარო რუსთავი 2-ზე.